მოგესალმებით მეგობრებო. სრული მზადება მიდის, სულ რაღაც 10 დღეა დარჩენილი. ლარა ცოტა ვიცნობ და ეშინია უკვე გაიგე, ძალიან შეშლებულია შორიდან რაღაცა იქიდან რაღაცებს წერს, მაგრამ ვაი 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 ვაი, ვერ გიშველის, ვერა ლარად, ვერ გიშველის ეგ ამბავი შენ. სულ რაღაც 10 დღე დარჩა ჩვენ შეხვედრამდე მეგობრებო. ლარატი ჩამოვა მალე საქართველოში და მე ველოდები. კარგად ვარ მომზადებული და ძალიან მაინტერესებს ერთი რა ფორმით ჩამოვა, მე მუქრება წონა მაქვს მომატებულიო, სასწაულ ფორმაში ვარო, დაგანგრევ, დაგლეწავ, დაგშლიო, მაგრამ ვერა ძმობილო, ვერა, მოდი ჩემთან აქ, მოდი საქართველოში. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს 15 თებერვალს უალინგის შენობაში, სადაც ლარაც მოუწევს დამარცხება თბილისში. ისე სტუმართ მოყვარე ერი ვარ და მირჩევნია რომ ესე სტუმრად ჩამოხვიდე და წახვიდე უკან. თუ გინდა ხელი არ გადავწიოთ, იმიტომ რომ არ მინდა რომ გაწყენიო, მაგრამ თან მინდა რომ მოგიგო. ისე თუ ნაღდი სპორტსმენი ხარ, არ უნდა გეწყინო შენ წაგება რა. მოდი აქ საქართველოში, მოდი. მე გელოდები შენ. იმედი მაქვს, რომ წინააღმდეგობას გამიწევ. იმედი მაქვს, რომ შოუს ნახავს ხალხი. იმიტომ რომ მე მინდა რომ ბრძოლა შედგეს, არ მინდა რომ ადვილად დაგამარცხო. არ მინდა რომ მოგაძრო მაგ მარჯვენა რა. გელოდები საქართველოში. ერთი სული მაქვს, როდის ჩამოხვალ რა. ერთი სული მაქვს, როდის შევხვდებით ერთმანეთს. მეორე ნომერი მე მჭირდება, ანუ მეორე ადგილზე მე უნდა ვიყო. პირველზე ხორლევანია, მეორეზე მე უნდა ვიყო. და ჩამოდი 15 თებერვალს. ცოტას შეგალამაზებ, შეგილამაზებ მარჯვენას და გაგიშვებ უკან. გელოდები აბა. ოპანა.